დილამშვიდობისა. ეს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. დღეს 11 თებერვალია, რაც მას ნიშნავს, რომ მთელი სოფიო და სამედიცინო საზოგადოება ისაუბრებს ეპილეფსიასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ტრადიცია, აგერ უკვე 12 წელია ჩვენ ამ თემაზე ყოველწლიურად საუბრობთ და ჩამოყალიბდა ადამიანთა ჯგუფი, ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც ყოველთვის სწორედ ჩვენი ეთერიდან საუბრობს ხოლმე ამ თემაზე, იმისათვის რომ საზოგადოებაში ჯანსაღი დამოკიდებულება ჩამოყალიბდეს ამ დიაგნოზის მიმართ. რაც შეიძლება მეტი ახალი ინფორმაცია შევიტყოთ, როგორ უნდა დავსვათ დიაგნოზი, როგორ უნდა მართოთ ეს დაავადება და რაც მთავარია, მაქსიმალურად შევამსუბუქოთ დამოკიდებულება ამ დაავადების მიმართ, როგორც სტიგმის მიმართ და თუ ჩვენ საუბრობთ საზოგადოების მხრიდან ჯანსაღ დამოკიდებულებაზე, ამის საფუძველი უპირველეს ყოვლისა არის ინფორმაცია, რომელსაც პროფესიონალები დღეს გაგიზიარებენ. შესაბამისად, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი გახლავთ ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი ნანა ტატიშვილი. დილამშვიდობისა ქალბატონი ნანა, მოგბრძანდით. დილამშვიდობისა. დაბრძანდით ქალბატონი ნანა, ჩვენ დავაღიაროთ, რომ გვაქვს ეს ტრადიციული შეხვედრები, დაბრძანდით და ამავე დროს თქვენ წლების მანძილზე ხელმძღვანელობდით ეპილეფსიის ასოციაციას საქართველოში და ამავე დროს კიდევ არის ერთი გარემოება, ეს არის ბავშვთა ასაკი, როდესაც მშობლების მხრიდან, ოჯახის მხრიდან პირველად ხდება ესე დრამატულად გააზრება ამ დიაგნოზის. დღევანდელ დღეს რა გამოარჩევს? მოდით ჯერ ზოგადი ფრაზებით დავიწყოთ. რა არის დღევანდელ დღესთან დაკავშირებული განსაკუთრებული სიახლე? განსაკუთრებული სიახლე ალბათ ისევ ძველ პრობლემაშია, რომელიც არის ეპილეფსიის სტიგმა და მთელი ეს დღეები მიმართულია იქით, რომ რაც შეიძლება ადამიანებმა მეტი ინფორმაცია მიიღონ ეპილეფსიის შესახებ და ამით შეამცირონ სტიგმა და გააუმჯობესონ ამ ადამიანების მიმართ თავისი დამოკიდებულება. მე მგონი ცხოვრების ხარისხისთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ ყველა ვცდილობთ ამას. მე სწორედ თქვენი ფრაზით გავაგრძელებ ქალბატონო ნანა და იმისათვის რომ ჩვენ შევანელოთ ჩვენი დამოკიდებულება, ანუ შევამციროთ საზოგადოების სტიგმატიზაცია და იმ ადამიანების სტიგმატიზაცია, ვისაც ეს დიაგნოზი აქვს, როგორც შევთანხმდით, ყველა ასაკობრივ ჯგუფთან დაკავშირებით ჩვენ უნდა გავიაზროთ პრობლემის არსი და საზოგადოების როლი, როგორ შეიძლება ამ ადამიანების მიმართ მხარდაჭერით ჩვენ გავაუმჯობესოთ მათი და მათი ოჯახის წევრების ცხოვრების ხარისხი. ჩვენ სტუდიაში კიდევ ორი სტუმარი შემოგბრძანდება, ნევროლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ნათია ოკუჯავა და ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი სოფიო კასრაძე. დილამშვიდობისა, მოგბრძანდით ქალბატონებო. დაბრძანდით თუ შეიძლება. მე მაყურებელს წარდგენისთვის კიდევ რამდენიმე წინადადებას მივაწოდებ თქვენთან დაკავშირებით. ქალბატონი სოფიო აღმოჩნდა ქალბატონი ნანას გზის გამგრძელებელი, მან ჩაიბარა, თქვათ ეს ესტაფეტა, არსებობს ევროპული ლიგა ეპილეფსიის და ის საქართველოს ორგანიზაციას ხელმძღვანელობს ახლა ქალბატონი სოფიო. ქალბატონი ნათია შემოდგომაზე, თუ არ ვცდები ხო, ზუსტად შემოდგომაზე გახდა ევროპის ბიუროს ვიცე-პრეზიდენტი. ეპილეფსიის საერთაშორისო ბიუროს ვიცე-პრეზიდენტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ შევიკრიბეთ ადამიანები, რომელთაც შეიძლება მე ვკითხო, დარგში რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე, არა მარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ საერთაშორისო მასშტაბში. და თუ ჩვენ აი სწორედ ამ მასშტაბით დავინახავთ მოვლენას, თითო რეპლიკით, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი წელს ამ თარიღთან დაკავშირებული? მე ნანას რეპლიკას გავაგრძელებდი, წელს ამ თარიღთან დაკავშირებული ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ უნდა მოხდეს ეპილეფსიის ადვოკატირება. საზოგადოებაში ამ თემაზე ლაპარაკი და რაც ახალი არის ის, რომ ყველანაირად უნდა შეუწყოთ ხელი იმას, რომ ილაპარაკონ თვითონ ადამიანებმა, რომელსაც შეხება აქვთ ეპილეფსიასთან. ეპილეფსიის მქონე ადამიანები და მათი ოჯახის წევრები, მათი ახლობლები უნდა გახდნენ მთავარი ადვოკატები ამ დაავადებისა. შესაბამისად, ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ დარგობრივ პოზიციაზე ქალბატონ სოფიო და ის სიახლე, რომელსაც ჩვენ საზოგადოებას ვუზიარებთ, ეს რა არის?
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ თვითონ დაავადებულებმა და სპეციალისტებმა კი ისაუბრონ ამ საკითხზე უნდა ისაუბროს სახელმწიფო სტრუქტურებმა აუცილებლად, იმიტომ რომ სახელმწიფო სტრუქტურების თანადგომის გარეშე დარგის და ამ ადამიანების დახმარებას აზრია ვერაფრით ვერ შევძლებთ, მხოლოდ სპეციალისტები და მხოლოდ პაციენტები. ყველა უნდა გაერთიანდეს აბსოლუტურად, რომ სწორი მიმართულება მიეცეს ეპილეფსიის მქონე ადამიანის გამოვლენას, პრევენციას, დიაგნოსტიკას, მკურნალობას და მართვას. ეს სახელმწიფო სტრუქტურების გარეშე, მათი თანადგომის გარეშე, მე არა მაქვს მხოლოდ ფინანსური თანადგომა აქ მხედველობაში, აქ არის ემოციური თანადგომა ამ ადამიანების მიმართ, რომლებიც ძალიან დაჩაგრულები არიან თავისი აი ამ მდგომარეობის გამო, იმიტომ რომ ისინი ვერ აღიარებენ ამ დაავადებას. ეს სამარცხვინო დაავადებაა დღემდე ყველასთვის, მაშინ, როდესაც ამ ადამიანებს არანაირი დანაშაული არ აქვთ, ეს მათგან დამოუკიდებლად ხდება. მოდით გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი და გავაფართოვოთ ჩვენი წრე, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ეპილეფსიაზე მხოლოდ ერთი წახნაგის შესაბამისად და ჩვენ საუბრობთ ყველა იმ შესაძლებლობაზე, რომელიც შეიძლება ჰქონდეს თანამედროვე რეალობის გათვალისწინებით და მედიცინის თანამედროვე მიღწევების გათვალისწინებით ყველა იმ პაციენტს, ვისაც ეს დიაგნოზი აქვს, ყველა იმ ოჯახს, ვისი ოჯახის წევრიც ამ დიაგნოზის გამო არის სტიგმატიზირებული და შესაბამისად ჩვენს ჯგუფს შემოუერთდება კიდევ ერთი კოლეგა, ნეიროქირურგი, მედიცინის დოქტორი, ბატონი ლადო წიქარიშვილი. დილამშვიდობისა, ბატონ ლადო, მობრძანდით. ლადო, ქირურგების ჩართვა ამ ჯგუფში. მადლობა ლადო სტუმრობისთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ შესაძლებლობებზე, ქირურგია არის თუ არა ეპილეფსიის მართვის ახალი შესაძლებლობა? შეიძლება ესე დავაკონკრეტებდი ამ საკითხს, სამწუხაროდ ეპილეფსიით დაავადებულ პაციენტთა გარკვეული ნაწილი ვერ ემორჩილება კონსერვატულ თერაპიას. მათ ეძახიან ფარმაკორეზისტენტულ გუყრებს. ანუ მდგრადი რომლებიც არ ემორჩილებიან, ასე ვთქვათ, სწავლების მეშვეობით გუყრების მართვას. და ეს რაოდენობა პაციენტების არც თუ ისე ცოტია დაახლოებით 10-დან 30% შემთხვევებში იქნება ფარმაკორეზისტენტული ვითარება. ჩვენს პოპულაციაშიც ასეა, ლადო? ეპიდემიოლოგია დაახლოებით 1 უნდა იყოს კავკასიურ ასაზე. დიახ. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ კატეგორიის პაციენტებიდან უნდა იქნას შერჩეული, გამორჩეული, შესწავლილი ის კატეგორია პაციენტებს, სადაც შესაძლებელი შეიძლება იყოს ქირურგიული ჩარევა, ასე ვთქვათ, მკურნალობის ერთ-ერთი ეფექტური მეთოდი. აქედან გამომდინარე, ეს ორივე, ასე ვთქვათ, მიმართულება ერთმეორის ავსებს და საბოლოო ჯამში ეხმარება პაციენტებს ამ პრობლემებისგან თავის დაღწევაში. მოდით მე დაგისვამთ ყველა იმ კითხვას, რომელიც შემიძლია განვაზოგადო მაყურებლის კითხვებიდან. ქალბატონო ნანა, მემკვიდრეობის როლი ძალიან ხშირად ისმის ეს კითხვა და თქვენთან რა კი ყველაზე პატარა ასაკის პაციენტები ხვდებიან. არის თუ არა გადამწყვეტი მემკვიდრეობის როლი და უნდა ვივარაუდოთ თუ არა, რომ მემკვიდრეობით დამძიმებული შემთხვევები სწორედ სიცოცხლის პირველივე წლებში და თქვათ სიცოცხლის პირველივე ეტაპზე შეიძლება გამოვლინდეს. მემკვიდრეობა ძალიან საინტერესო თემაა და განსხვავებული, იმიტომ რომ ის რომ და ბევრი ფორმა დღეისათვის გახდა ცნობილი, რომ ეპილეფსიის ბევრი ფორმა გენური ცვლილებებით არის პირობადებული, არ ნიშნავს, რომ ეს არის გადმოცემული მისი დედისგან, მამისგან ან უახლოესი ნათესავისგან. უმეტესად ეს ფორმები არის ახლად შეძენილი, ანუ ეს გენური მუტაცია ხდება ინდივიდუმში და მას არ აქვს ესე პირდაპირი მემკვიდრეობით მიღებული გენები. არსებობის რა ეტაპზე ეს მუცლად ყოფნის ფაზაში თუ მოგვიანებით? ძნელია თქმა, სხვადასხვა ფორმა ეპილეფსიის სხვადასხვა დროს მანიფესტირდება, მაგრამ თავის ტვინს გულყრის განვითარების უნარი დღეს დადგენილია, რომ ნაყოფში არის აღწერილი და ჩაწერილი გულყრები და დანარჩენს ალბათ მოზრდილთა ექიმები იტყვიან, რომ ძალიან ხანდაზმულ ადამიანებში კიდევ უფრო მაღალია. ანუ ნებისმიერ ასაკში ჩასახვიდან ალბათ სიკვდილამდე შესაძლებელია, რომ მოხდეს მანიფესტირება, მაგრამ პიკი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი არის პირველი 10 წლის მანძილზე დაბადებიდან. უმეტესი ფორმები გენეტიკური ეპილეფსიისა და ისედაც დიდი პროცენტი ეპილეფსიის მანიფესტირდება პირველ 10 წელიწადში და ეს ბავშვები მოდიან ბავშვთა პოპულაციის წარმომადგენლები, პედიატრებთან, ნევროლოგებთან და ასე შემდეგ. თუ ჩვენ გავყვებით მიზეზებს,
გარკვეული წვლილი ამაში მიუძღვის იმ გენეტიკურ ცვლილებებს, რომელიც ორგანიზმის განვითარების გარკვეულ ეტაპზე იჩენს თავს. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ეპილეფსიის სხვა შესაძლო მიზეზებზე. ანუ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ეპილეფსიას აქვს რამდენიმე მიზეზი. ცხადია, ეპილეფსიას აქვს არა მარტო რამდენიმე, არამედ ძალიან ბევრი მიზეზი. ამიტომ სპეციალისტები ლაპარაკობენ არა ეპილეფსიაზე, როგორც ერთ დაავადებაზე, არამედ ეპილეფსიებზე. იმიტომ რომ ამას ზუსტად განაპირობებს ის სხვადასხვა მიზეზები, რომელიც შეიძლება გახდეს ეპილეფსიის. გითხარით შესაძლო მიზეზები რა შეიძლება? ქალბატონმა ნანამ უკვე ისაუბრა გენურ მუტაციაზე და ალბათ იმასაც ვერ აუვლით გვერდს, რომ არსებობს მემკვიდრული განწყობა, მხოლოდ არა მემკვიდრული დაავადება, არამედ მემკვიდრული განწყობა გარკვეული ტიპის ეპილეფსიური შეტევების მიმართ. გარდა ამისა, თავის ტვინის ნებისმიერმა დაზიანებამ, მათ შორის ტრავმამ, მათ შორის სისხლძარღვოვანმა დაზიანებამ, მათ შორის მოცულობით თავის ტვინის ქერქის განვითარების ანომალია მან გადახრა, მოცულობითმა წარმონაქმნებმა უკვე ასაკთან დაკავშირებულმა ისეთმა დაავადებებმა, როგორიც არის მაგალითად დემენცია, პარკინსონიზმი და სხვა დეგენერაციულმა დაავადებებმა შეიძლება გამოიწვიოს ეგრეთ წოდებული სიმპტომური, ანუ აი ამ დაავადებით გამოწვეული შეტევები. ზუსტად ამიტომ არის, რომ როდესაც ქალბატონმა ნანამ თქვა, ჩვენ თუ შევხედავთ ეპილეფსიის ახლად აღმოცენებულ შემთხვევებს, ანუ ინციდენსი ქვია ამას. აი ყველაზე უფრო ხშირია ბავშვთა ასაკში და შემდეგ მატულობს ხანდაზმულ ასაკში 60 წელს ზევით. რატომ? იმიტომ რომ 60 წელს ზევით ზუსტად მატულობს აი ამ თავის ტვინის და სხვადასხვა დაავადებების სიხშირე, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ეპილეფსია. ერთს დავამატებ, ბავშვებში მაინც ყველაზე ხშირ მიზეზს ეპილეფსიის წარმოადგენს ორსულობასთან, მშობიარობასთან და ორსულობასთან დაკავშირებული პრობლემები, ანუ ეგრეთ წოდებული ასფიქსია, დაბადებისას განვითარებული სუნთქვის უკმარისობა, რომელიც საკმაოდ აზიანებს თავის ტვინს და ამ პოპულაციაში დღენაკლულ ბავშვებში, პრობლემით დაბადებულ ბავშვებში ყველაზე ხშირ ეტიოლოგიას სწორედ თავის ტვინის სტრუქტურული დაზიანება წარმოადგენს. რეალურად მიზეზები, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ასაკის მიუხედავად უკავშირდება ტვინში ცვლილებებს და ეს ცვლილებები ხდება საფუძველი იმისა, რომ ჩვენ უკვე როგორც გამოვლინება ამ დაზიანების ვნახოთ გულყრა. თუმცა ვიდრე გავაგზავნეთ, მე მაქვს ქალბატონ სოფიკოსთან და ბატონ ლადოსთანაც შეკითხვა, მაყურებელი უკვე გვერდება, მოდით ვუპასუხოთ მაყურებელს და შემდეგ ქალბატონ სოფიკოს დავუსვამ კითხვა. დილა მშვიდობისა, გისმენთ? გისმენთ, ეთერში ხართ? გამარჯობა ქალბატონო მარი. ვარ 72 წლის. დიახ. მაქვს თავის ტვინის ისემიური ენცეფალოპათია. დიახ. და ეს მაღალწნევაზე რო ემართება ხალხს ინსულტები შეუძლია ამას გამოიწვიოს იგივე? კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. რეალურად ეს ჩვენი საუბრის თემას ნაწილობრივ უკავშირდება, იმიტომ რომ დიახ ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, როგორც ქალბატონმა ნათიამ ბრძანა, მაგრამ ენცეფალოპათია ჰქონდა მხედველობაში. ენცეფალოპათია და ისემიური ინსულტი ახსენა ბატონმა და იცით რა, ისემიური ინსულტის შემდგომი პერიოდი ხშირად არის ხოლმე თანხლებული ეპილეფსიური გულყრებით, მაგრამ არა ყველა შემთხვევაში. ზოგ შემთხვევაში ესეც ტვინის მზაობას გააჩნია ეპილეფსიური გულყრების მიმართ, როგორი დამოკიდებულება აქვს. და ყველა შემთხვევაში ნამდვილად არ არის ეს თანხლებული. თუმცა მე როგორც მივხვდი, მას აღელვებდა ენცეფალოპათიის დიაგნოზი აქვს და შეიძლება ეს გახდეს თუ არა ინსულტის წინაპირობა. რადიოლოგიური სურათიდან გამომდინარე. დიახ. ყველა შემთხვევაში არა, რა თქმა უნდა. მოდით გავაგრძელოთ საუბარი და ვისაუბროთ რისკებზე, რამ შეიძლება გამოიწვიოს ეპილეფსიური გულყრა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი მშობელი გვეკითხება, აი ცხელებასთან დაკავშირებით ბავშვობაში პირველად რას შეიძლება უკავშირდებოდეს მისი გამომჟღავნება. ამაზე ალბათ ქალბატონმა ნანამ უნდა გვიპასუხოს ცხელებასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორე მხარე აქვს ამ ცხელებასთან დაკავშირებულ მდგომარეობასაც, დიახ. იმიტომ რომ ზოგჯერ აი ცხელების დროს განვითარებული გულყრა შესაძლებელია მერე პუბერტატის, ანუ გარდატეხის ასაკში გამოვლინდეს გულყრებით და აი ამის მიზეზი შეიძლება იყოს, რაზეც ბატონ ლადო ლაპარაკობდა, შეიძლება იყოს თავის ტვინში არსებული რაღაცა პატარა ცვლილებები, რომელიც შემდგომში უკვე
საკმაოდ ძნელად ექვემდებარება ანტიეპილეფსიურ მკურნალობას. და აი ესეთი შემთხვევები შესაძლებელია ხოლმე რომ იყოს განხილული როგორც კარგი შემთხვევა ქირურგიული მკურნალობის. მაგრამ ეს ყველასათვის და ყოველთვის მაღალ სიცხეზე განვითარებული გულყრები ნამდვილად არ არის ეპილეფსია, თუმცა აი ზოგადად შეიძლება ეპილეფსია, რომელიც გვიან ასაკში ვლინდება, პირველი სიმპტომი შეიძლება იყოს ბავშვების ასაკში მაღალ სიცხეზე განვითარებული გულყრა. მოდის, ყველაზე ხშირი გამოვლენაა და ყველაზე მეტად ეშინიათ მშობლებს. ზოგადად ითვლება, რომ 6 წლამდე ასაკში ძალიან მაღალ ცხელებაზე, 38.5-ზე და მეტზე არა ხანგრძლივი 3 წუთზე ნაკლები ხანგრძლივობის გულყრა, რომელიც მანამდე ნერვული სისტემის დარღვევის არ მქონე ბავშვს უვითარდება, ის არ არის ეპილეფსიის წინაპირობა და ამ ბავშვებში ეპილეფსიის განვითარების რისკი ისეთივეა, როგორიც ზოგადად პოპულაციაში და არა მეტი, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ბავშვს აქვს განვითარების პრობლემა, თუ ეს გულყრა ვითარდება არა ზოგადი გულყრის სახით, არამედ გამოხატულია მხოლოდ ერთ მხარეს, ერთ კიდურში ან ცალმხარეს ხელფეხში და თუ ბავშვს განვითარების ზოგადი შეფერხება აქვს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს შეიძლება იყოს ეპილეფსიის მანიფესტაცია და უნდა ძალიან სერიოზული გამოკვლევა. თუმცა 90% სიცხეზე განვითარებული ფებრილური გულყრების ეს არის ასაკზე დამოკიდებული მდგომარეობა, რომელიც სკოლის ასაკისთვის გადის სრულიად არ ჭირდებათ ამ ბავშვებს არც გამოკვლევა უმეტეს შემთხვევაში, არც მკურნალობა, პირიქით არასწორია მიდგომა, როცა ამ ბავშვებს სწავლებით მკურნალობენ. მაგრამ კონსულტაცია მაინც აუცილებელია სპეციალისტის, იმიტომ რომ აი ზუსტად ის რო არ გამოგრჩეს არაფერი, ზედმეტი წამალიო რო არ დავნიშნოთ. დიაგნოზი რომ არ იყოს ზედმეტად გამოყენებული და აქტიურად, ამიტომ კონსულტაცია მე მგონი სპეციალისტთან აუცილებელია. დიახ, ძანე. დავამატებდი ძალიან მოკლედ, რომ ყველა გულყრა არ არის ეპილეფსია. არის მწვავე სიმპტომური ეპილეფსიური გულყრები, რომელიც უნდა განვიხილოთ როგორც თავის ტვინის კრუნჩხვითი რეაქცია აი ესეთ მწვავე დაზიანებაზე. მაგალითად, ტრავმის მომენტში განვითარებული ეპილეფსიური გულყრა, ინსულტის მომენტში განვითარებული ეპილეფსიური გულყრა, ეს არ არის ქრონიკული ეპილეფსია. ანუ როგორც ჩვენი ერთი არაჩვეულებრივი პედაგოგი ამბობდა ხოლმე, სიტუაციური განტვირთვა თავის ტვინისათვის იმ კრიტიკულ მდგომარეობაში, რომელშიც ის აღმოჩნდა. ბატონ ლადოს მინდა ვკითხო, როგორია დღეს ქირურგიის მიღწევები? ანუ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე შედეგებზე, მათ შორის საქართველოში. ეპილეფსიის ქირურგიული მკურნალობა მაქვს ხელობაში. თავისთავად ეპილეფსიის ქირურგია ერთ საუკუნიან ისტორიას მოიცავს, გულისხმობს საერთაშორისო და თანამედროვე, ასე ვთქვათ, მიდგომებს. საქართველოშიც, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის პერიოდში ჩვენი უფროსი კოლეგები დაკავებულები იყვნენ ამ საკითხით და თავის შეაძლებლობების ფარგლებში არც თუ ისე, ასე ვთქვათ, უმნიშვნელო წვლილი შეიტანეს ამ დაავადების მკურნალობაში. დღევანდელ დღეს ახლა თანამედროვე ნეიროქირურგიას გაცილებით მეტი შეაძლებლობები გააჩნია, ვიდრე ეს იყო დაუშვათ 10-20 წლის უკან. საქართველოს რეალობა ვაღიარებ, რომ ჯერჯერობით ჩვენ იმ დონეს, რომელიც დავუშვათ საერთაშორისო სტანდარტები არის, ნამდვილად ჩამორჩებით, ჩვენ ვცდილობთ, ასე ვთქვათ, ჩვენ უცხოურ კოლეგებთან ერთად ეს ჩამორჩენა როგორმე, ასე ვთქვათ, შევამციროთ, იმიტომ რომ ჩამორჩენაში არ იგულისხმება მარტო მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, ადამიანური გამოცდილება, ადამიანური რესურსები და ფინანსური რესურსებიც, იმიტომ რომ საზოგადოების მძაობა რამდენად იღებს, ვთქვათ, ესეთი პატიცემული სტუმრების, ასე ვთქვათ, დახმარებით ეს საკითხი გააქტუალურებული არის, იმიტომ რომ ეს, ასე ვთქვათ, ისე დაავადება, სადაც ღია კარი არის, არ შეიძლება, ასე ვთქვათ, რომ როგორც ახლა მოგახსენებთ, როცა ჩანს სიტუაცია, როდესაც ის არ ემორჩილება წამლებს, ხო? ანუ მაქსიმალურად უნდა იქნას გამოყენებული ყველა შესაძლებლობა, რომ ამოცნობილი იქნას ის მდგომარეობა, სადაც ქირურგიული ჩარევას ექნება საკმაოდ მაღალი ეფექტი და ამის შესაძლებლობები ამ ეტაპზე საქართველოსაც გააჩნია ნაწილობრივ, ბუნებრივი ეპილეფსიის ყველა ქირურგიულ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს ამ ეტაპზე ჩვენ ვერ ვფარავთ, მაგრამ აქეთკენ ვისწრაფით. თუმცა მე უბრალოდ ამ რეპლიკას დაუკავშირდებდი ქალბატონი ნანას შესავალს, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა საბოლოო ჯამში
არის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და ყველა ინსტრუმენტი აქეთ დიახ ნათია რაღაც ის თქმა. არა, მე უბრალოდ მინდოდა დამემატებია, რომ ეპილეფსიის ქირურგია ეს ლადომაც აღნიშნა, ეს არ არის მხოლოდ ოპერაცია, ეს არის ეტაპობრივი, ასე ვთქვათ, მართვა პაციენტისა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტის სწორ დიაგნოზს და სპეციალურ ქირურგიის წინა, ანუ პრექირურგიულ დაკვირვებას, რომელიც უკვე გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, ვიწინასწარმეტყველოთ, რამდენად საჭიროა და კარგია, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ოპერაცია და რამდენად ეს ოპერაცია შეიძლება იყოს ეფექტური და რა გვერდითი ეფექტები ანუ პერსპექტივაში ვხედავ მოვლენებს. პერსპექტივაში, ანუ შეფასება და შემდეგ ქირურგია და ეს გარდა ფინანსებისა, გარდა სპეციალისტებისა არის ორგანიზაციაც. უმეტეს შემთხვევაში ყველაზე მთავარი ეტაპი არის პრექირურგიული მომზადება, რომელიც საკმაოდ ბევრი სპეციალისტის, ასე ვთქვათ, ჩართულობას მოითხოვს, მატერიალურ-ტექნიკურ ბაზას, ადამიანურ რესურსებს და დიდ ფინანსებს. ამიტომ ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს სილით გაიზრდება, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ ყველაზე მეტი პასუხისგებლობა მაინც ენიჭება პრექირურგიული შეფასების სპეციალისტს, იმიტომ რომ ქირურგები წარმატებული, კარგი პროფესიონალები ნამდვილად ყავს, ისინი შეასრულებენ თავის ამოცანას, მაგრამ თუ ჩვენ დაუშვით შეცდომა, შესაძლებელია არასაჭირო, არასწორი კანდიდატი მივმართოთ ქირურგიული მკურნალობის. კიდევ ერთი მაყურებელი გვერდება. დილამშვიდობისა, გისმენთ? უკაცრავად 3 კვირის უკან 9 წლის თბილისში ჰქონდა გულყრა გამფენისა თბილისში. დიახ. ყველანაირი გამოკვლევები ჩავატარეთ და მაინტერესებს რამდენად შესაძლებელია განმეორდეს ან განიკურნოს და ვიცი. არქადიშოთ ქალბატონო, ეს იყო პირველი ეპიზოდი, როგორც მივხვდით და რა უძღოდა წინ? ეს ცხელების ფონზე იყო თუ? არაფერი. უბრალოდ ეძინა ბავშვს და ცილის დედამისი თავუწვალოები და შეამჩნია, რომ ხალხელი და ფესი უკანკალებდა. ალბათ გაგრძელდა სადღაც 2 წუთი რო იყიდა რომ კი ბატონო და ხელი უკვე აღარ ხოდა მოკრონსული მაგრამ დედა ამბობდა რომ ხელი და ფესი ხონდა გაჭიმული და კანკალებდა კი ბატონო მადლობა შეკითხვისთვის თქვენი ფრაზა ქალბატონო ნანა წეხან ხაზგასმა იმისა რომ ასიმეტრია კლინიკაში ანუ როდესაც ცალი მხარე არის ჩართული. აი ზუსტად ეს ისტორია აღწერა ახლა ქალბატონმა და ბრძანა 9 წლის ბავშვი, რომელსაც პირველად ჰქონდა ეს ეპიზოდი. 9 წლის როგორც წესი არის თვით შეწყვეტადი ახალი კლასიფიკაციით ბავშვთა ასაკის ეპილეფსიური ფორმა, თუმცა მას უნდა გამოკვლევა და დადასტურება, რომ ეს ფორმაა და თუ ეს ფორმა უმეტეს შემთხვევაში შეიძლება რომ მკურნალობის გარეშე მშობელთან შეთანხმებით მოხდეს დაკვირვება მის განვითარებაზე, ვინაიდან სადღაც 10-დან 12 წლამდე თუ ის ფორმაა როლანდური ეპილეფსია, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და ვფიქრობთ ასაკის და ძილის გულყრის, განსაკუთრებით ცალმხარეს განვითარებული ძილის გულყრის გამო, როგორც წესი 10-დან 12 წლამდე წყდება და ნამდვილად ჩატარებული არის 25 წელზე მეტი დაკვირვება კანადელი სპეციალისტების მიერ და 100%-ში შეწყდა ამ ტიპის გულყრები მოსდილობაში და არ განახლებულა შემდეგ. ასე რომ ეს ძალიან ოპტიმისტური იყო თქვენი ინფორმაცია. როლანდურია ნამდვილად ოპტიმიზმი. დამტკიცება ჭირდება. თქვენ ალბათ შენიშნეთ როგორი ინფორმაცია მოგვეწადა ბებომ, ანუ ის ერთი მხრივ აღელვებული იყო, მაგრამ მეორე მხრივ ხაზი გავსვა, რომ ყველა კვლევა ჩაუტარდა ბავშვს დაუყოვნებლივ. იქ არ ჩაითვალა, რომ მდგომარეობა საშიშია, მაგრამ იმ საექსპერტო გუნდს, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავს, რა თქმა უნდა, გულგრილი არ დაუტოვებია ჩვენი მაყურებელი და სწორედ თქვენი აზრი აინტერესებდათ. ჩვენ გველოდება წინ ერთი სიახლე, რასაკვირველია ჩვენ საუბარს ვაგრძელებთ. უბრალოდ ეს ბლოკი მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და უკავშირდება იმ კვლევებს, რომელიც ბავშვთა ეპილეფსიის მართვაში სპეციალური კვებითი მოდელების გამოყენებას გულისხმობს. შემდეგ მოვისმინოთ ჯერ ეს ინფორმაცია და მე როგორც ნუტრიციოლოგს ასევე მექნება ის უახლესი ინფორმაცია, რომელიც აი ამ მიმართულებასთან დაკავშირებით დღეისათვის ვიცით. კეტოგენური დიეტა და ბავშვთა ეპილეფსია. როგორც აღმოჩნდა კვების მოდელი გავლენას ახდენს ნაწლავის მიკრობიომზე. სხვადასხვა ნევროლოგიური დარღვევის, მათ შორის ბავშვთა ეპილეფსიის და ნაწლავის მიკრობიომის ურთიერთკავშირზე სპეციალისტები უკვე დიდი ხანია საუბრობენ.
1920 წლიდან დღემდე კეტო დიეტა მიუხედავად მისი რთული მექანიზმისა, წარმატებით გამოიყენება ნევროლოგიური დარღვევების მართვისას. კვლევებით დადასტურებულია, რომ დადებითად მოქმედებს თავის ტვინზე და ამცირებს ეპილეფსიური გულყრების რაოდენობას. რაც შეეხება ნაწლავის მიკრობიომს, ასევე მრავალი კვლევით დასტურდება მისი როლი თავის ტვინის ჯანმრთელობაზე. მედიკოსები აღნიშნავენ, რომ ის კავშირშია აუტიზმთან, დეპრესიასთან, შფოთვით აშლილობებთან და ბავშვთა ეპილეფსიასთან. კეტოგენური დიეტა, რომელიც ცხიმის მაღალი შემცველობით გამოირჩევა, სწორედ მისი მექანიზმიდან გამომდინარე მეტაბოლურ სისტემას მნიშვნელოვნად ცვლის და ორგანიზმს დამატებითი ენერგიის შექმნაში ეხმარება. ბავშვებში, რომლებიც მედიკამენტოზურ მკურნალობას არ ექვემდებარებიან, კეტო დიეტა ექიმის მეთვალყურეობით ინიშნება. პაციენტები ნახშირწყლების მიღებას ამცირებენ, რა დროსაც ორგანიზმში კეტონები წარმოიქმნება. კეტონებს თავის ტვინი გლუკოზის მსგავსად ენერგიის წყაროდ მოიხმარს. მიუხედავად დადებითი ეფექტებისა, კეტოგენურ დიეტას უამრავი უკუჩვენებაც აქვს. სწორედ ამიტომ მისი თვითნებურად დაწყება კატეგორიულად აკრძალულია და მხოლოდ ექიმის მეთვალყურეობით ინიშნება. ჩვენ გავაგრძელოთ სწორედ ამ წერტილიდან, შევთანხმდით, რომ ცხიმით მდიდარი, ეგრეთ წოდებული კეტოგენური დიეტა, რომლის აგების პრინციპი კლასიკური, ეს არის 70% ცხიმი, 20% ცილა და 10% ნახშირწყლები, კიდევ უფრო გამკაცრდა პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, ცხიმის წილის და ცილოვანი წილის გაზრდით და ნახშირწყლების წილის მინიმუმამდე შემცირებით. ისე რომ უკანასკნელ პერიოდში გამოყენებული, კლინიკურ პრაქტიკაში გამოყენებული მოდელები ხშირ შემთხვევაში გულისხმობს 50 გრამი ნახშირწყლის მოხმარებას დღიურად, მე ბავშვებზე მაქვს ლაპარაკი და ეს რომ გადათვალეს ნახშირწყლის დონეზე დაახლოებით 2 ვაშლის ტოლია. რაც დიეტოლოგთა, ნუტრიციოლოგთა, აგრეთვე კვების მოდელების მკვლევართა შორის ძალიან ბევრი კითხვას ბადებდა. თუ გავიხსენებთ, რომ კეტოგენური დიეტა პირველად 1924 წელს მეიოს კლინიკაში იყო განხილვის საგანი და სწორედ ამ მომენტიდან დაიწყო ამ კვების მოდელის გამოყენება, მან გაიარა სხვადასხვა ფაზა. ჯერ იყო ძალიან აქტიურად გამოყენებული, მერე შენელდა მის მიმართ ინტერესი, მერე 90-იანი წლებიდან ისევ დაიწყო, ხელახლა განახლდა ეს ინტერესი და პრაქტიკულად პიკს მიაღწია 21 საუკუნეში. თუმცა იმავე მეიოს კლინიკის ექსპერტების დასკვნით არის რამდენიმე გარემოება გასათვალისწინებელი. ეს მეთოდი ეფექტურია, როგორც ქირურგიული მეთოდის შემთხვევაში ბატონმა ლადომ აღნიშნა, იმ შემთხვევებში განსაკუთრებით ეფექტურია, სადაც ჩვენ გვაქვს მდგრადობა ეპილეფსიის სამკურნალო საშუალებების მიმართ. აი, ასეთ შემთხვევაში მისი გამოყენება ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, ექიმის რეკომენდაციით არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ინსტრუმენტი ექიმის ხელში. მაგრამ ყველა დანარჩენ შემთხვევაში, სადაც ჩვენ ჯერ არ ვართ დარწმუნებული, რომელი ტიპის ეპილეფსიასთან გვაქვს საქმე, როგორია მისი მიმდინარეობა, ასაკობრივი თვალსაზრისით გამოვლინებები და ასე შემდეგ, კონსულტანტები იმავე მეიოს კლინიკიდან გვირჩევენ გამოვიჩინოთ სიფრთხილე. მეორე მკაცრი გაფრთხილება, რასაც მეიოს კლინიკის სპეციალისტები გვაძლევენ, არის ის, რომ არ გამოვიყენოთ პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანებში ასეთ ამამად ეს მოდელი. ამას ხაზს უსვამენ იმიტომ, რომ უკანასკნელ წლებში დაიწყო პროპაგანდა ცნობილი ადამიანების მხრიდან, ეგრეთ წოდებული სელებრიტების, როგორც ამბობენ ხოლმე, მე არ მიყვარს ეს ტერმინი, ამიტომ ქართულად ხაზგასმულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ცნობილი ადამიანების დამსახურებით, რომლებმაც საკუთარი წონის კორექციისათვის კონსულტანტების მხრიდან მიიღეს რეკომენდაცია და გამოიყენეს ეს დიეტა, კვლევებით დასტურდება, რომ ასეთი მიდგომა არ არის სწორი და გაუმართლებელია. უფრო მეტიც, თვით კეტო დიეტის მიმდევარი რამდენიმე ცნობილი მეცნიერიც კი კატეგორიულად უარყოფს პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანებში კეტო დიეტის მიმართ ასეთ სითამამებს, რადგან ის მეტაბოლური დარღვევები, რომელიც ვითარდება ორგანიზმში, როდესაც ჩვენ ენერგიის წყაროდ ვიყენებთ არა ნახშირწყლებს, არამედ ცხიმს, ეს იწვევს ურთულეს ბიოქიმიურ გარდაქმნებს და ყველა ორგანიზმი განსხვავებულად რეაგირებს განსაკუთრებით გრძელვადიან პერსპექტივაში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა, რომელიც სულ რამდენიმე დღეა გამოქვეყნდა და მე
პატარა რეპლიკით გითხარით კიდევაც ამის შესახებ გასულ კვირაში, ეს არის ჰარვარდის სკოლის დასკვნა, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი და რომელმაც ნაწლავის ფლორის, ანუ მიკრობიომის, მიკრობიოტის თქვენ სხვადასხვა სახელწოდებით ნახავთ, მაგრამ ყველა შემთხვევაში არსი ეს არის. ეს არის ჩვენს ნაწლავებში ბინადარი მიკროორგანიზმების ერთობლიობა. აი მათი შესწავლის შემდეგ გააკეთეს პრაქტიკულად კატეგორიული მითითება იმ ადამიანებისათვის, ვინც ზედმეტად უთამამდება ცხიმიან საკვებს. აღმოჩნდა, რომ ჩვენს ნაწლავებში ბინადარი ზოგიერთი ბაქტერია ნეიროაქტიურ ნივთიერებებს გამოიმუშავებს პასუხად ცხიმიანი საკვებისა და ეს ნეიროაქტიური ნივთიერებები მუშაობს მეხსიერებაზე ნეგატიურად, გუნებ-განწყობაზე, პირდაპირი კავშირი აღმოაჩინეს მაგალითად დეპრესიასა და ნაწლავის ფლორის ასეთი ტიპის აქტივობას შორის, უფრო მეტიც შიზოფრენიაზეც კი ლაპარაკობენ, რომ არის ასეთი ლინკი და ბმა და შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ონკოგენური პრობლემების, ანუ ონკოლოგიური დაავადებების განვითარების რისკი და მათ შორის ნერვული სისტემის მხრივ აშლილობების რისკი იზრდება, თუ ჩვენ არასწორად ორგანიზმის მოთხოვნისათვის შეუსაბამოდ გამოვიყენებთ ცხიმებს. ამიტომ სიფრთხილის ზონაში ვტოვებთ, ანუ კეტოგენურ დიეტას კი არ უარყოფთ, კეტოგენურ დიეტას მისი ჩვენების სფეროს ვუტოვებთ, ყველა დანარჩენ შემთხვევაში ვიჩენთ სიფრთხილეს, ეს ეხება როგორც საკუთრივ ცალკე ცხიმით დატვირთვას, ასევე ცხიმიანი პროდუქტებით ინტენსიურ დატვირთვას, მიუხედავად გავრცელებული აზრისა საზოგადოებაში, მე ხა ქართულ პოპულაციას გულისხმობ, იმიტომ რომ ინტერნეტიდან გადმოღებული კეტოგენური დიეტა არის ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ნაღმი, რომელიც ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა სისწრაფით აგვიფეთ ხდება და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ დაბალანსებულ კვებაზე, იქ სადაც არ ვიცით ჯერ როგორ მართოთ ეპილეფსია, იქ სადაც ჯერ კი უნდა გავერკვიოთ, რომელი ტიპის ეპილეფსიასთან გვაქვს საქმე, დაბალანსებული კვება გვაძლევს ყველაზე კარგი არჩევანის შესაძლებლობას და ასეთ შემთხვევაში ნახშირწყლების გამორიცხვა არ არის სწორი, რადგან კვლევების მიხედვით ყველა ის ადამიანი, ვინც უპირატესად ცხიმიან კვებაზეა და რომელიც ნახშირწყლებს მინიმუმამდე ამცირებს, ავტომატურად ამცირებს სცენარეულ ბოჭკოს. ბატონი გელა რომ იყო სტუდიაში, ის ნამდვილად დამეთანხმებოდა, რამდენად მნიშვნელოვანია ყოველდღიურად 28-30 გრამი ბოჭკო მიიღოს ადამიანმა. ყველა დანარჩენ შემთხვევაში ჩვენ არა მარტო ბოჭკოს მიღებას ვღუდავთ, არამედ გვაკლდება ორგანიზმში კალიუმი, რომელსაც მაგალითად ბოსტნეულით მივიღებდით, კალციუმი, აგრეთვე სხვა მიკრო და მაკრო ელემენტები, რომელიც სასიცოცხლო ფუნქციას ასრულებს, მათ შორის ლითიუმიც, ნიკელიც და ასე შემდეგ, რომლებიც თავის ტვინის და ნერვული სისტემის ფუნქციონირებაში ძალიან მნიშვნელოვან სამსახურს გვიწევს. კოლეგებო, ეს არის ჩემი როგორც ნუტრიციოლოგის ინფორმაცია, თუმცა კეტო დიეტასთან დაკავშირებით სიფრთხილეზე მე ხშირად საუბრობ ხოლმე. მე მინდა გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი და ქალბატონ ნანას ვთხოვო, გითხრას ყველაზე ხშირად რა არის მაპროვოცირებელი გულყრის, ხალბატონ ნანა? გულყრის მაპროვოცირებელი ბავშვთა ასაკში ყველაზე ხშირად არის ცხელება. და ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, აღარ გავჩერდები. ყველა ის მიზეზი, რაზეც საუბარი იყო, ეს შეიძლება იყოს ნერვული სისტემის ანთებითი დაავადება, მენინგიტი, ენცეფალიტი, ეს შეიძლება იყოს ტრავმა, რომელიც გამოვლინდება გულყრით, მაგრამ კიდევ ერთხელ გაუსვა მხას, რომ თუ აი მწვავე დაავადების დროს ბავშვს აქვს გულყრა, ეს არ ნიშნავს, რომ მას აქვს ეპილეფსია. მათ მხოლოდ 25% საშუალოდ შემდგომში უვითარდება პოსტტრაუმული, პოსტმენინგიტური, პოსტენცეფალიტური ეპილეფსია. 75%-ისთვის იმ ერთი მწვავე დაავადების დროს განვითარებული გულყრით თავდება ყველაფერი. თუმცა, რა თქმა უნდა, ის დაკვირვების ქვეშ უნდა იყოს და სპეციალისტის აუცილებლად უნდა იყოს შეფასებული. ქალბატონებო, ზრდასრულ ადამიანებში რა შეიძლება იყოს გულყრის მაპროვოცირებელი? იცით, აი გავაგზავნებ ქალბატონი ნანას აზრს და იცით, მოდით ვთქვათ, რომ გარდა სხვადასხვა მწვავე დაავადებისა და ცხელებისა, გულყრის მაპროვოცირებელი შეიძლება იყოს სხვადასხვა გარემო ფაქტორი. მაგალითად, მოციმციმე, შუქი და ის გარემო, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ. ხო, არც იმციმებს. მაგალითად, უძილო ღამე-ძილის ნაკლებობა. ზრდასრულებში ძალიან ხშირად ეს არის ალკოჰოლი და ასე ვთქვათ, ნაბახუსები, მდგომარეობა. ძაფრისუნი. მაგალითად, რამდენად იშვიათია. იცით, არის ძალიან იშვიათი გულყრების მაპროვოცირებელი ფაქტორები, მაგალითად, როგორიც არის კითხვა, როგორიც არის სხვადასხვა ასეთი თამაში, რომელიც მოითხოვს მათემატიკურ ანგარიშს და აზროვნებას, მაგალითად, დომინო, შაში, ჭადრაკიც.
კი ხო ასე რომ ეს მაგრამ ეს ყველაფერი დაძაბულ მუშაობას რაც რომელიც ეგრეთ წოდებული სხვა ნეტვორკების ერთად მუშაობას მოითხოვს, მაგრამ ეს ძალიან იშვიათია. რაც შეეხება გავრცელებულმა პროდუცირებულ ფაქტორებს, ეს არის მაინც უძილო ღამე, ეს არის მოციმციმე შუქი და ეს არის ალკოჰოლი. ქაბადონ სოფიო, სტრესი რამდენად ბატონო? დავამატებთ. კი, რასაკვირველია და სტრესთან დაკავშირებით არის შეკითხვა. შეიძლება თუ არა სტრესი იყოს მაპროვოცირებელი გულყრე. პირდაპირ მაპროვოცირებელი ფაქტორი არა, თუმცა ბოლო პერიოდში ბრიტანულმა სკოლამ გამოაქვეყნა თავისი კვლევის შედეგები, სადაც დაახლოებით 7-8%-ში წინა პერიოდი იყო სტრესული და შემდგომში განვითარდა გულყრა. მე მინდა მივაქციო ყურადღება ერთ მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც დღეს ჩვენი საზოგადოების წინაშე დგას. ეს არის კლუბური ნარკოტიკი. კლუბური ნარკოტიკი, რომელსაც ძალიან ხშირად დაანახლავს ხოლმე ეპილეფსიური გულყრა. დიახ. და ეს არის ფაქტიურად იმდენად რთულად სამართავი, შემდგომ ისეთი გვერდითი ეფექტები აქვს ამას ყველაფერს, ჩვენ ძალიან გვიჭირს ამ მდგომარეობიდან ადამიანის გამოყვანა და მე მინდა რომ ძალიან გავაფრთხილო საზოგადოება ამ კლუბური ნარკოტიკების მოხმარების. ჩვენ სარგებლობთ ახლა შემთხვევით და ეპილეფსიის დღე რა კი არის ყველა იმ ოჯახს თხოვთ სიფხიზლეს, სადაც ახალგაზრდები გატაცებულები არიან კლუბური ცხოვრებით და აი ამ რისკების ცოდნა არის მნიშვნელოვანი. ბატონ ლადოსთან არის ასეთი შეკითხვა. როგორია ოპერაციის შემდეგ პერსპექტივები? ანუ ქირურგიული ჩარევის შემდეგ როგორი შედეგებია დაფიქსირებული, რა შეიძლება ვთქვათ? მოცემულ მომენტში რა მონაცემები ამისათვის მაშინ მე უნდა ჩაბავთვალო რა სახის ასე ვთქვათ ქირურგიული ჩარევებზე არის საუბარი, იმიტომ რომ ეპილეფსიის დროს ყველაზე უფრო ეფექტურად ითვლება ესე ვიტყოდი ეპილეფსიური კერის, ეპილეპტოგონური ზონის ამოკვეთა. ეს არის ოპერაციების ერთი სახეობა. ანუ უბრალოდ უბანი მოვაცილეთ. ის რომელიც პასუხისმგებელი არის გულყრების აღმოცენებაზე, თუ კი მოხერხდა მისი იდენტიფიცირება და შესაძლებელი არის მისი ამოკვეთა რაიმე სერიოზული ნევროლოგიური დეფიციტის განვითარების გარეშე, ამ შემთხვევაში კარგ შედეგად ითვლება, თუ კი შენ გულყრების სიხშირეს ასე ვთქვათ, მინიმუმ 50%-მდე შეამცირებ. თუმცა ესეთ სახის ოპერაციები ხასიათებია მაღალი ეფექტურობით და მინიმუმ 70% შემთხვევებში პაციენტს ოპერაციების შემდეგ ან არ აქვს გულყრა, ან თუ აქვს, ემორჩილება ეფექტურად სწავლებს. ეს საუბარი არის რეზექციის, ანუ ამოკვეთის ტიპის ოპერაციებზე. თუმცა მარტო ამით არ შემოიფარგლება ნეიროქირურგების არსენალი. მეორე სახის ოპერაცია ეს არის ელექტროდებზე გვეკითხებია. ხო, მეორე სახის ოპერაცია არის უბრალოდ გულყრების გავრცელების მინიმიზირება, იმიტომ რომ არის დაუშვათ გულყრების ტიპი, როგორც არის გენერალიზებული და შესაძლებელი არის, ვთქვათ, მისი ასე ვთქვათ ლოკალიზება ტვინის გარკვეულ უბანში, რომ ის არ გავრცელდეს და ასე ვთქვათ შემცირდეს გენერალიზაცია. ანუ უფრო პალიატიური სახის ოპერაციებიც არის, სადაც დამხმარე, ხო, რომელიც 50% შემთხვევებში გულყრების ასე ვთქვათ სიხშირეს ამცირებს. ასე მაგალითად არის ძალიან ესეთი რთული გულყრა, რომელიც ხასიათდება პაციენტის უეც არის დაცემით, დაუშვათ, ხო? აი ამ დაცემით შეიძლება, ასე ვთქვათ, სიოსხლების საშიში მდგომარეობა და ტრამვა მიიღოს. ამას იზახენ დროპატაკებს. ანუ ესაც პაციენტი ითიშება და ვარდება ყოველგვარი მიზეზის გარეშე. ქირურგიული ჩარევები ამ დროს რიგ შემთხვევებში ეფექტურია, შეიძლება გულყრა ასე ვთქვათ არ მოაგოროს, მაგრამ დაცემის სიხშირე ასე ვთქვათ შეამციროს. თანამედროვე მიდგომები არის სწორედ ძალიან სტიმულაციის ასე ვთქვათ ოპერაციები დაწყებული ასე ვთქვათ სტომილი ნერვის ასე ვთქვათ სტიმულაციით და დამთავრებული ტვინის ღრმა სტრუქტურების სტიმულაცია, რომელიც უფრო თანამედროვე მიდგომა არის და ეხლა ახლო შედეგები ასე ვთქვათ დაახლოებით 50% შემთხვევებში გულყრების სიხშირეს ამცირებს. ანუ ისეთი ეფექტი როგორიც აქვს დაუშვათ ოპერაციებს, ესეთი არ აქვს. და კიდევ უფრო ულტრათანამედროვე მიდგომა თქვენ ახსენებთ თქვა მეიოს კლინიკა, სადაც უკვე რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარია ჩადებული ამ კვლევაში, საქმე ეხება ისეთ სახის ოპერაციებს, მაყურებლის რო იყოს გასაგები, როგორც არის დაუშვათ გულის სტიმულატორი. რომ იმ პაციენტებს, ვისაც გულის რიტმის მოშლა აქვს, უყენებენ სტიმულაციას, რომ ეს ასე ვთქვათ რიტმი დაასწოროს. ეხლა ნეიროქირურგები და ანუ ნევროლოგიური საზოგადოება მუშაობს ეს გავსი ტიპის ასე ვთქვათ ფენომენის აღმოჩენაზე, რომ რაღაც გარკვეული მოწყობილობა, რომელიც წინასწარ ამოიცნობს გულყრების განვითარებას და
ასე ვთქვათ, სანამ ის მიიღებს კლინიკურ გამოვლენებას, მანამდე მოხდეს ამისი ჩახშობა. ეს, შეიძლება რამოდენიმე მილიარდიანი გრანტია, რომელსაც ამერიკის ესეთ უზარმაზარი ცენტრები კვლევებს ატარებენ და ხო და ნახოთ რა შედეგებს მიიღებთ ხოლოდ, მაგრამ ჩვენ ამ შედეგებს ველოდებით და გავიზიარებთ. ჩვენ გვაქვს ახლა მაყურებლისათვის ვიდეო რჩევები, ანუ ვიქტორინა, რომელიც ეპილეფსიური გულყრის დროს პირველ დახმარებას შეგახსენებთ და ჩვენ დავბრუნდებით იმისათვის, რომ შევაჯამოთ დღევანდელი შეხვედრა. პირველი დახმარება ეპილეფსიური გულყრის დროს. თუ თქვენს თვალწინ ადამიანს დაეწყო გულყრა, დაცემის მომენტში მაქსიმალურად დაიცავით ტრავმისგან. მოაშორეთ ბასრის აგნები. ბინის პირობებში თავქვე შემოუდეთ რბილი ქსოვილი ან საგანი, მაგალითად ბალიში. ქუჩაში გამოიყენეთ ანალოგიური ნივთი, მაგალითად თქვენი ჩანთა ან ქურთუკი. კრუნჩხვის დასრულებისთანავე დააწვინეთ გვერდზე. შეუხსენით მჭიდრო სამოსი, რომ სუნთქვაში არ შეუშალოს ხელი. გამოიძახეთ სასწრაფო დახმარება. გულყრის დროს დაუშვებელია ადამიანისთვის ზიანის მომტანი აქტივობა. ამიტომ ნუეცდებით ადამიანის შებოჭვას, შეკრული კრიჭის გახსნას, ენის დაჭერას, წამლების გამოყენებას, ადამიანის შეფხიზლებას წყლის ჭავლით, სილის გაწვნით ან ყურების სრესით. გახსოვდეთ, დიდი გულყრის დროს ადამიანი კარგავს ცნობიერებას. არ ახსოვს გადატანილი კრუნჩხვები. თქვენ უნდა უამბოთ მას მომხდარი ფაქტის შესახებ. აუცილებელია ექიმთან კონსულტაცია. თუ გულყრა პირველად განვითარდა, გულყრის შეტევა რამდენჯერმე განმეორდა, დაზარალებულს აქვს ტრავმები, დაზარალებულს რამდენიმე წუთში არ დაუბრუნდა ცნობიერება. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ დავბრუნდით და დავბრუნდით ძალიან სიმპათიური ქაღალდებით, ფურცლებით, რომელიც დღეს მარტო ჩვენ კი არ გვაქვს, არამედ მთელ ქალაქში და მთელ საქართველოში მიმოიფანტება. ქალბატონო ნანა. და ჩვენ ხვალ მოუყვებით ამას მაყურებელს. საქართველოში არ ვიცი, თბილისში რამოდენიმე ადგილა, სადაც ხალხმრავალი შეკრების ადგილები, ეს არის სხვადასხვა მოლები, მეტროსადგურები, ახალგაზრდები, სტუდენტები დაარიგებენ ამ საინფორმაციო ფურცელს, სადაც სწორედ ის მითითებებია, რაც ახლა ესე კარგად გვაჩვენეს თქვენს ეთერში, როგორ არ უნდა მოვიქცეთ და სამწუხაროდ უმეტესად საზოგადოება იქცევა ისე, როგორც არ უნდა მოიქცეს და იმედი მაქვს, რომ თქვენი არხის და აი ამ ფურცლების დახმარებით გარკვეული ნაწილი საზოგადოების დაიწყებს უფრო სწორად მოქცევას და ერთი რაც მინდა დავამატო და ვთქვა, ძალიან კარგი მაგალითი უჩვენა საზოგადოებას აუტიზმის სათვისტომო. მათ მშობლებმა დაიწყეს პირდაპირი საუბარი თავიანთ პრობლემაზე, ყველა ეთერით, ყველა სოციალური ქსელით და შედეგად ამისა ძალიან წინ წავიდნენ სახელმწიფო აქტიურად ჩართეს ამ ბავშვებზე მეურვეობაში და სახელმწიფო დაფინანსებაში და მე ურჩევდი ეპილეფსიით დაავადებულ ადამიანთა ოჯახებს, რომ ისინი ასევე ღიად საუბრობდნენ ამ პრობლემაზე, მათი ზეწოლის გარეშე პროფესიონალების ხწვა, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს მხარდაჭერა გაიზარდოს, ალბათ უეფექტო იქნება. მით უმეტეს, რომ ჩვენს გადაცემაში მოხდა პირველად, სწორედ აი ამ აუტისტური სპექტრის და დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების, მშობლების ისტორიების თხრობა ჩვენ დავიწყეთ და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ ყოველ შემთხვევაში განწყობა ასეთია ჩვენთან და დამოკიდებულება თითო წინადადებით რომ დავემშვიდობეთ მაყურებელს. აი მე გავაგრძელებდი ქალბატონი ნანას აზრს და ვიტყოდი რომ ამ პრობლემაზე, ეპილეფსიაზე უნდა ილაპარაკონ იმ ადამიანებმა, რომელსაც ეს პრობლემა ეხებათ, ახალგაზრდებმა, ოჯახის წევრებმა, მეგობრებმა და მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში და ამ თვალსაზრისით მთელი მსოფლიო თქვენს გვერდით არის, ეს არის ეპილეფსიის საერთაშორისო ბიურო, ეს არის ეპილეფსიის საერთაშორისო ლიგა და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაც კი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო სულ ახლა, ხან და სხვა შორის საქართველოს ამაში მხარი დაუჭირა, მაგრამ თუ არ იქნა აი ამ ადამიანების ჩართულობა, აი ეს ყველაფერი დარჩება ასეთ ლიტონ სიტყვად. დიახ. მე მინდა ვთქვა, რომ ეპილეფსია მხოლოდ გულყრა არ არის.
მასთან ერთვის ძალიან ბევრი ფსიქოსოციალური ფაქტორი, რომელსაც მოგვარება ჭირდება და სპეციალისტების, სახელმწიფო სტრუქტურების, პაციენტების თანადგომით ერთად უნდა გადაწყდეს ეს საკითხები. ლადო, ერთი წინადადება და დავემშვიდობ. ეს წინადადება ასე ვიტყოდი, რომ ეს არის ისეთი სფერო, სადაც თავის ჭეშმარიტი გაგებით, ასე ვთქვათ, გუნდურ მიდგომას არა მარტო ექიმების, არამედ პაციენტის, ექიმების, სახელმწიფოსაც არის აუცილებელი, რომ გარკვეული ასე ვთქვათ შედეგი დავდოთ. ბავშვთა ნევროლოგი, პროფესორი ქალბატონი ნანა ტატიშვილი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ნევროლოგი ქალბატონი ნათია ოკუჯავა, ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი სოფიო კასრაძე და ნეიროქირურგი მედიცინის დოქტორი ბატონი ლადო წიქარიშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, რომლებმაც წარმოადგენს საერთაშორისო ბიურო ეპილეფსიის და ევროპის ვიცე-პრეზიდენტი, ანუ ევროპის ორგანიზაციის ხელმძღვანელი, აგრეთვე საქართველოს ორგანიზაციის ხელმძღვანელი, საერთაშორისო ლიგის და ქალბატონი ნანა ტატიშვილი, რომელიც წლების მანძილზე იყო ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი. მოკლედ, მრავალმხრივი იყო ჩვენი შეხვედრა, თუმცა ჩვენ ამ თემას გავაგრძელებთ მთელი კვირის განმავლობაში, ხვალ დილით შევხვდებით ერთმანეთს პირდაპირ ეთერში და გავარკვევთ, არის თუ არა ენდოკრინული პრობლემები დაკავშირებული თვალთან და პირიქით. ნახვამდის შეგრძლობას გისურვებთ. მეორადი კვამლის მავნე ზემოქმედებისაგან თავის დასაცავად მისი სრული არიდებაა საჭირო. სიცივისაგან დასაცავად კი საკმარისია ქურთუკის ჩაცმა. ნუ იქნები პასიური, მოვუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას და დავიცვათ კანონის მოთხოვნები. 1 იანვრიდან თქვენ საპენსიო ანგარიშზე იწყება თანხის დაგროვება. ყოველთვიურად თქვენ საპენსიო ანგარიშზე დაუბეგრავი ხელფასის 2% ირიცხება. 2%